ჩვენთან არსმეთ. დღეს ახარებაში ჩვენ წავიკითხეთ ასეთი ადგილი, სადაც უფალი აძლევს მოციქულებს ლოცვა კურთხევას და ძალას, რომ დათრგუნონ ეშმაკები და ესე იგი სასწაულების ქნა შეეძლოთ. და ისინი გახარებულების შემდეგ ბრუნდებიან უფალთან და ეუბნებიან თუ რა სასწაულები მოახდინეს ღვთის ძალით და ძალიან უხარიათ ეს და უფალმა უთხრა ასეთი რამ ის კი გიხარიათო რომ თქვენ შეგიძლიათო ეშმაკების განდევნა და სასწაულების ქნაო, არამედ გიხაროდეთო რომ თქვენი სახელებია ჩაწერილიო ზეცათა შინა. ეს არის მთავარი, რისთვისაც ხდება არც ერთი სასწაული, არც ერთი რაღაცა ესეთი თქვათ უფლის ძალის გამოვლინება, რომელიც თქვათ ხდება კაცთა შორის, არ არის ასე ვთქვათ ადამიანისთვის მაცხოვრებელი თუ ის არ ფიქრობს იმაზე რომ სასופელოში ჩაიწეროს მისი სახელი. ზოგჯერ სასწაულებს ახდენენ და თავის თავს მიაწერენ. ან კიდე მადლობთ უფალო იტყვია რომ ასეთი გამორჩეული ვარ და ასეთი კარგი ვარ რომ მე შემიძლია ასეთი რაღაცების კეთება და აი უხარია ადამიანებს რომ თქვათ ძალა აქვს და რომ თრგუნავენ ბოროტს და ასე შემდეგ. და უფალმა ზუსტად მიანიშნა ამ შემთხვევაში რა არის უპირველესა რისთვის არის ეს ყველაფერი. კი, რა თქმა უნდა ის ძალა რომელიც მიეცა მოციქულებს, ის ძალა დღეს ეკლესიაში მოქმედებს და მოქმედებს ჩვეულებრივად როგორც ესე იგი სასულიერო პირებისგან, თუმცა ეს ძალა რომელიც მოქმედებს ზოგისთვის შეუმჩნეველი რჩება და გონიათ რომ არაფერი არ ხდება, მაგრამ ძალიან ბევრი რამ ხდება ისე რომ უბრალოდ უწყურვ ადამიანის თვალი აწერს შემთხვევითობას, ან კიდევ აწერს რაღაცა ისეთ ვთქვათ როგორ გითხრათ ბედს ან რა ვიცი კიდე რაღაც ასეთ რაღაცებს, ან თავის იმუნიტეტს, ან თავის ისეთ შინაგან ძალებს და ასე შემდეგ. აი ჩვენ წინაშე მოხდა სასწაული, ყველას წინაშე მოხდა სასწაული. როდესაც ყველა ანუ საშუალებით, აი ტელევიზიებით, ყველაფრით ვიდეო და ქადაგება იმის შესახებ, ქადაგება ნაკლებად ითქვის ამნაირ ლაპარაკზე, რომ ეხლა ჩვენ ტაძარში თუ წავედით, აღდგომას დავიხოცებით. გახსოვთ ალბათ ასეთი მომენტი იყო და ვიდეო და ძალიან ძიმე შეტევა ეკლესიაზე, მეუბნეოდნენ ეკლესიას, რომ რატო აზიარებთ ხალხს, ყოვზი რატო არის საერთო, რომლითაც ეზიარებია და 1000 რაღაცას ლაპარაკობდნენ და სხვათა შორის აი ასეთი ზეწოლის შედეგად ძალიან ბევრ ადგილობრივ ეკლესიაში სხვადასხვა ქვეყანაში ამ ზეწოლამ გაჭრა და თვითონ ამ დღესასწაულის აღდგომის ჩატარება სხვადასხვა ქვეყანაში ძალიან პრობლემური შეიქმნა და ჩვენთან მოხდა სასწაული. ჩვენ უფალს მივენდეთ და მიუხედავად იმისა, რომ უამრავი ხალხი დადიოდა ტაძარში, უამრავი ხალხი ეზიარებოდა და ასე შემდეგ, ესე იგი იმ აფეთქებას, რომელსაც ჩვენ ვიწინასწარმეტყველებდნენ, პანდემიის აფეთქებას, არაფერი არ მოხდა ამის საერთოდ ახლოსაც არაფერი არ ყოფილა. პირიქით წავიდა კლებისკენ ავადმყოფობა მაშინ და რამდენჯერ თხოვდით, ვეხვეწებოდით იმ ადამიანებს, ვინც თავის თავს მიაწერდა, რომ ეს ჩვენმა ეფექტურმა მართვამ, ეს ჩვენმა კარგმა ექიმებმა, ეს ჩვენმა თქვათ აი ასეთმა ესე იგი
მზადყოფნამ ამ პანდემიის მიმართ მოგცა საშუალება, რომ ჩვენი მოსახლეობა ესე იგი დაცულია და ჩვენ მერე იმას ვფიქრობდნენ, იქნება გენში გვაქვს რაღაცა, მერე იმას ვფიქრობდნენ, რომ ისეთი საბჭოთა კავშირის აცრების დროს, რომ ესე იგი რაღაცა იმუნიტეტი ქონდა და მაგრამ ფენომენად იქცა ეს ყველაფერი და მადლობის თქვა უფლის მიმართ. კი არ დაუწყდათ, უბრალოდ არ უთხრეს მადლობა უბრალოდ. უთხრეს მადლობა ექიმებს, უთხრეს მადლობა პოლიციას, უთხრეს ყველას უთხრეს მადლობა და ღმერთს არ უთხრეს მადლობა იმისათვის, რომ ეს ყველაფერი მოხდა. და რა თქმა უნდა, ამის შემდეგ რამდენიმე პერიოდი ელოდებოდა უფალი, რომ ადამიანები დაინახავდნენ, რომ ეს ყველაფერი თვითწყალობაა და როცა უკვე ტრაბახი დაიწყეს, რომ ჩვენ უნდა ვასწავლოთ მთელ მსოფლიოს, როგორ უნდა მართო პანდემია, როდესაც ესე იგი დაიწყეს ტრაბახი, რომ ჩვენ ახლა ტრენინგებს უტარებთ ვიღაცა ქვეყნებს, რომ ჩვენ ახლა როგორ უნდა გავაკეთოთ ესა და ის და უცებ აღმოჩნდა, რომ ჩვენ ახლა ისეთი აფეთქება გვაქვს ამ პანდემიის, რომ ახლა მეუბნები ვაქცინა გიშველის, არაფერი მეტი არ გიშველის. ამ დროს ვაქცინა არის საექსპერიმენტო რაღაცა საშუალება, რომელიც ან გვიშველის, ან არ გვიშველის. ვისაც უნდა რომ უშველოს, აგერ უშველოს და ვისაც არ უნდა რომ ვაქცინა უშველოს, იმას მეც მოუშველოს და რა ვიცი, გააჩნია ვინ როგორ უყურებს ამას ყველაფერს. ეს ხო ყველაფერი დაინახო უნდა ადამიანმა და უნდა შეხედო რა ხდება და შენ კი არ უნდა მიიწერო შენ რა ასეთ ამას აკეთებ, მაგრამ უფალს თხოვ რომ აი შენი სახელი სასუფეველში დაიწეროს და გახსოვთ კიდე რიგი დააყენეს რომ აი მე არ წავალ ეკლესიაში შენ, მეც არ წავალ ეკლესიაში შენ, არც მე არ წავალ ეკლესიაში და ესე მთელი რიგი დააყენეს ყველას, ვისაც ესე იგი რამე პასუხისგებლობა ეკისრება ხალხის წინაშე, ყველა დადგა რიგში, რომ მე არ წავალ ეკლესიაში, იმიტომ რომ ეშინია პანდემიის გამო, ესე იგი შიში მაქვს, რომ დავიღუპებით. აი იმ დროს არავინ არ დაგუყოლა ეს ხალხი, ვინც მივიდა ეკლესიაში, ეზიარა არაერთჯერ და ორჯერ არამედ მთელი მარხვის განმავლობაში ეზიარებოდა ხალხი, წყინვალე 7 ეურის განმავლობაში ეზიარებოდა ხალხი, განსაკუთრებით ესე იგი ნების 7 ეულში სუწირვები იყო და ეზიარებოდა ხალხი და იქიდან რაც უნდა ყოფილიყო შედეგი, თქვათ, ის დრო გავიდა 5-ჯერ მეტი გავიდა და იქ არაფერი არ მოხდარა. და მერე მოხდა, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ტრაბახი, რომ ჩვენ მაგრები ვართ და ჩვენ ამას ვაკეთებთ, იმას ვაკეთებთ. ამიტომ ეს უნდა გქონდეს ყოველთვის გულში, რომ უფალი ძალას გვაძლევს, უფალი სასწაულებსაც ახდენს, უფალი ჩვენთვის რაღაცებს ისეთ განსაკუთრებულსაც გვაძლევს უფალი. აი დღეს ჩვენთან მოგზანდა დედაღვთისმშობელი, ნუ დღეს რა, ეს ერთი კვირა აქ არის და ეს ვინმესთვის შეიძლება არაფერი არ არის, შეიძლება აი ვინც აქ ცხოვრობს, ხო და აი ამ დღეებში ამ ხათთან არ მოვიდა, აი მერე იტყვის რომ რატო არ არის უფალი ჩემი შემწე, რატო არ მეხმარება რამში. აგერ მოვიდა მოსახმარება, აგერ მოვიდა თქვენ წინაშე არის ყოველ დღე და ღამე ღია ტაძარი და ვისაც უნდა მოდის და ზოგი თხოვს, ზოგი თავისი სიტყვებით, ზოგი პარაკლისებით, ზოგი რა ვიცი, ესწრება მსახურებებს და ასე შემდეგ. ეს ხო ყველაფერი ისე უფალმა თქვენთვის და ჩვენთვის გაიღო წყალობა, ხო? თუ არ დავინახეთ, აბა რა იქნება აქედან შედეგი და აბა რა უნდა წავიღოთ აქედან. სარიელები წავთ, მოვედით და წავით, ვითომ არაფერი არ ყოფილა. აქ ვინც მოვიდა, იმათ მაინც ყველაზე მეტად შეუძლიათ ეხლა აი ავსილებდნენ თავის სახლებში. წაიღეთ მადლი, არ დაგჩეთ აქ მაინც იქნება. იმიტომ რომ ეს მადლი, რომელსაც თქვენ წაიღებთ სახლში, ეს არის სიმშვიდის, მშვიდობის, სიყვარულის, ერთგულების, თავდადების მადლი. თუ ამას არ წაიღებთ სახლში, სულ იქნება შფოთი, დავიდარება, უბედურება და ჩვენ სულ ვიღაცას ვაბრალებთ ჩვენ ცუდყოფას და ამ დროს ჩვენ თვითონ არაფერს არ ვაკეთებთ, რომ ჩვენ კარგად ვიყოთ და უფლის წინაშე, ლოცვის გარეშე კარგად როგორ იქნები. უფლის წინაშე, სინანულის გარეშე როგორ იქნები კარგად. ხო, ზოგმა ახლა ანტიქრისტიანული სწავლების გავრცელება დაიწყო თითქოს, ესე იგი, სასჯელი უფლის წინაშე არ არსებობს. ახლა
სასჯელი უფლის წინაშე როგორც თუ სწორად დავინახავთ არ არსებობს იმ გაგებითო უფალი ყველაფერს სასიკეთო დატრიალებს მაგრამ აი ახლა ზიარების წინა ლოცვაში რომ ვამბობ რათა რა საჯელად გინა დასაჯელად მეყოს და ზიარება თვინდათა შენთა საიდუმლოთა უფალო რაზე აქ ლაპარაკი რომ შენ უღირსად არ უნდა მოხვიდე და არ უნდა ეზიარო შენ ურწმუნოდ არ უნდა მოადგე ამ ბარდიმს და ფეშხუმს და არ უნდა ესე იგი ელოდო ღვთისაგან აი ასე თითის დაქმნებით სასწაულებს შენ და შენ თვითონ შინაგანად უფლის წინაშე სინანულით მოხვიდე სინანულით იწყება ეკლესიაში შემოსვლა ნათლისღება სინანულისა აღდგომა სიხარულისა ანუ შენ თუ მოდიხარ ეკლესიაში სინანულით უნდა მოხვიდე შენ თუ რამეს აკეთებ ეკლესიის წინაშე მადლობით უნდა აკეთებ ცის წინაშე და სინანულით რაღაცა რა შეგეშალა არასწორად გააკეთე ჩვენ კიდე დღეს გვასწავლია რომ თურმე ღმერთი ისე მოქმედებს ჩვენ მიმართ ყველას მიმართ აბსოლუტურად ყველა რაც არ უნდა გავაკეთოთ ყველა მაინც ესე იგი ისა ვართ ანუ ღვთის მოწყალება ყველას მოგწევს ადგილს სასუფეველში ძირითადად ასე ფიქრობს ხალხი ხო თუ ამ ქვეყანაზე კარგად ყოფნაზე ფიქრობს ამ ქვეყანაზე კარგად ყოფნა შეიძლება ეშმაკმაც მოგწეს ისეთ ვარიანტში როგორც შენ წარმოგიგენია თქვა ბევრი ფული სული მიყიდე ფული გექნება პრობლემა არ არის იქ ბევრ რაღაცაზე და ის შეიძლება კურნებაც კი მოგწეს ანუ თვითონვე დაგაავადებს და მერე გაგკურნებს მოგშორდება და გაკურნებული იქნება ასეთ მაიმუნობებს მიჩოულია ბოროტი რო აკეთოს და ადამიანი როცა ვერ ხედავს უფლის შეწევნას და სინანული რომელიც არის ყველაზე დიდი წამალი ზოგადად ავადმყოფობისგანაც ცოდვებისგან ყველაფრისგან ყველაზე დიდი წამალი არის სინანული და ეს სინანული უნდათ რომ ხალხს ჩამოაშოროს და უბრალოდ ადამიანმა აკეთოს ის რა თვითონ მოსწონს და ამ სინანულზე ნაკლებად იფიქროს და თითქოს თქვათ ვიღაცას ეკუთვნის სინანული აუცილებლად და ვიღაცას იმის გამო რაღაც თანამდებობა უკავია იმას სინანული არ ჭირდება იქ ვიღაცა თქვათ ესე იგი სინანული წარდგება და რაღაცას გააკეთებს და იქ მეორე არის და იმას უბრალოდ ჩაწყობილი აქვს საქმეები ისე რომ ჩვენი პრობლემა არ არის უკვე პირდაპირ სასუფეველში ეფრინდება ისე რომ ფრთებით აღარ დაჭირდება ესე წავა და მიადგება კარებს და აბა გამიღე კარებით მე მოვდივარ მე როგორ თქვათ ახლა დამხვდით და არავინ არ დაგხვდება გეტყვის არ ვიცი ვინ ახარ წადი აქედან და ეს იცით თქვენ რომ ეს სახარებაში წერია როცა ადამიანი მიდის კადნიერად უფლის წინაშე იმას კარები კი არ გაეღება ეტყვი არ ვიცი ვინ ახარ წადი აქედან ესეთი რამეც არის და ესე რომ ჩვენ აი ამის მდგომარეობაში არ უნდა აღმოჩნდეთ რომ ვინ ახარ არ ვიცი წადი აქედან სინანული თუ მიხვედი სიმდაბლე თუ მიხვედი არავინ არ გამოგაგდებს იმიტომ აი აქ არის წყალობა ღვთისა და შენ თუ თავი კიტრი გონია და ყველაფერი შეზეა და სამყარო შენს გარშემო მოტრიალობს მაშინ უკვე მაპატიე და ესეა რა გეტყვია წადი აქედან არ გიცნობ ვინ ახარ და ეს შეიძლება ამ ქვეყანაზეც მოხდეს ადამიანები ზოგი რო გონია თუ ეს ზეცას წუდებიან და უკვე ესე იგი ყველაფერი მათ ეკუთვნით და ყველაფერი მათ შეუძლიათ უცებ აღმოჩნდებიან ხოლმე ჩვეულებრივი ცოდვილი ადამიანები რომლებიც საერთოდ ვეღარაფერს ვეღარ აკეთებენ ის კი არა ხელს ვერ გაანძრე და ფეხს ვერ გაანძრე ღვთის ნების გარეშე თუ უფალმა არ მოგცა საშუალება რომ გადაადგილდე ვერც გადაადგილდები თუ ღმერთმა არ მოგცა საშუალება რომ რაღაცა ცხოვრებაში სიკეთე გამოვიდეს შენგან ვერაფერს ვერ გააკეთებ და სიკეთე შენი ნებით უფლის გარეშე შეუძლებელია შენ გონია სიკეთეს აკეთებ და უფლის გარეშე გაკეთებული სიკეთე რომელიც სახეზღებულობს ხოლმე სიკეთისა და სინამდვილეში უამრავი ქვენა გზნობა მოქმედებს მე იმას არ ვამბობ რომ ადამიანს ჩვეულებრივად
ეხლა უფალზე თქვა ფიქრის გარეშე არ შეუძლია სიკეთის გაკეთება. შეუძლია, იმიტომ რომ მასში ჩადებულია უფლისაგან ეს სიკეთის ქმნის საშუალება. ოღონდ როგორ არის იცით, თუ ამ სიკეთეს აკეთებ და მე შენ თავს ადიდებ რომ მე აი ნახე რა კეთილი ვარ და რა კარგად მოქმედებ და ესე ჩემი თავი ესე იგი ისეთია რომ შეუძლებელია ხა მე რა უნდა შევწოდო ისეთი ამ ჩემს სიკეთეს რომ გადაწონიდეს და ესე დადგება ესა და აი მთელი ხალხი წერს მე ეს გავაკეთე ეს ჩემით გაკეთდა ეს მე გადავიხადე ამაში მე ვიყავი წილში ეს ჩემგან იყო და რა შენგან რა იყო უფალი სად არის აბა ხო და აი აქ არის მთელი ყველაფერი ესე იგი თუ ვერ დავინახეთ ჩვენ ეს ყველაფერი ღვთის ხელით რო ხდება მადლობა არ უთხარით უფალს და შენდობა არ უთხარით ჩვენი თქვა ამ პარტავნებისთვის პირველ რიგში თო ყველაზე მეტად რაც ამარცხებს ადამიანს ამ პარტავნებაა ამ პარტავნება ესეთი ძნობაა ადამიანს გონია რომ მართალია ადამიანს გონია რომ არაფერი არ ეშლება როცა რამეს ცოდავს სხვას შინაგანად ქენჯნა მოდის სინდისის და შენ განიცდი რომ ეს როგორ მომივიდა ან რაღაცა ეს როგორ გავაკეთე და რაღაცა და ამ პარტავნების დროს რას იტყვი რომ ეს როგორ გავაკეთე რატო იტყვი რომ რა მაგარი ვარ და ასე და თუ გაბრაზდები შენ თავზე გაბრაზდები იმიტომ რომ რაღაცა ისე არ გააკეთე როგორც უკეთესი იქნებოდა ამ პარტავნულად უყურებ ამასაც რომ აი ან ვიღაცამ გითხრა რომ აი ესე რომ გაგეკეთებინე მიხვდი რომ ესე ჯობდა რომ გაგეკეთებინა და შენ თავზე ბრაზობ ეს როგორ ვერ მიხვდი რომ მე ასეც რამე არ გავაკეთე და ასე შემდეგ არის ხოლმე ესეთი სიტუაციები აი ერთი ასეთ ვითარებას გეტყვით ვართ არმასოს ჩემთან იყო სტუმრად რომელიღაც მეუფე არ მახსოვს და ესე იგი საუბრობს და შემოვარდა ერთი დედაო და ესე იგი რაღაცებს ლაპარაკობს ხო და მე მივხვდა რომ უადგილოდ მოვიდა რა არის ეხლა ისე და ხო და მე სულ ნანობდა იმაზე ეს მე როგორ მომივიდა ასე რომ გავაკეთე და უყურეთ როგორი რაღაცა ესე რომ ანუ შერცხვა რომ სხვის წინაშე ასე მოვიდა მე რომ მარტო ყოფილიყავ მაშინ შემოვარდებოდი მაშინ ეგრე გამოდის და ესე გამოდის რომ შენ ჩაულებრივად ანუ არასწორი მომენტია ესა და ხო რომ ეუბნები ისე არღებულობს და ესე როცა სიტუაციიდან გამომდინარე თქვა შერცხება მე უკვე ხედავს რომ ეს არ არის სწორი მაგრამ ბრაზდება არა იმაზე რომ ესე იგი თავის თავზე ბრაზდება არა მის გამო რომ არასწორად იქცევა ზოგადად არამედ იმაზე ბრაზდება რომ ესე იგი მაგრამ ეს იყო დიდი ხნის წინ იქ იყო მე რომ ცხოვრობდი ცაგერში იქ იმაში სასაფლაოსთან იმ დროს იყო მე და მეუფე არ მახსოვს და ესეთი ვითარება იყო და იმის შემდეგ ნუ რა ვიცი ანუ მე აუხსენებს ყველაფერი რომ ის თქვა შენ რომ შეგეშალა ვიღაცის თვალწინ ეს თქვა ამაზე თქვა განიცდი ვიღაცის თვალწინ რომ არ შეგეშლება და უფლის წინაშე რომ შეგეშლება მაშინ უფრო უნდა განიცადო და მაშინ უნდა დაინახო შენი თქვა არასწორი მოქმედება და არა ის რომ ამ პარტავნებით გაბრაზდე შენ თავზე რომ მე ახლა ეს როგორ მომივიდა აი ეს ნიუანსები არის ამ პარტავნება ადამიანს ატყუებს აგიჟებს ასულელებს და მე რაღაცას ისეთ საკეთებინებს რაც ძალიან ძიმეა ხოლმე ზოგადად ცხოვრებაში ხანდახან არის აკვიატებები აი თქვა აიკვიატებს ადამიანი რომ ვიღაცას ჩემი ინტერესი აქვს და ყველაფერს უყურებს აი ჩემზე ლაპარაკობენ ჩემ წინააღმდეგ ამბობენ ეს ჩემი მტერია ეს ანუ ესეთი დამოკიდებულება და ვინმე რამეს რომ გადაიჩურჩულებს იმაზე გაბრაზდება რომ ჩემზე ლაპარაკობენ და მე რა შუაში ვარ და ამ დროს მაღაზია საერთოდ ალაპარაკობენ სხვა რამესთან კავშირით აი ეს ამ პარტავნება ადამიანს აგიშებს და მე შეიძლება ამიდან ააწყოს თავის გონებაში
ეს იმიტომ ხდება, რომ ამან ესე გააკეთა, მე ამან ესე უთხრა, მე იმან ესე უთხრა და მიდის ერთი მეორეზე მიებმება და რა გამოდის ბოლოს? ბოლოს გამოდის ისეთი რაღაცა, რომ ის ადამიანი გაბრაზებული შორდება მაშინ, როდესაც არც არაფერი არ ყოფილა. და აი ერთ ანეკდოტი ალბათ, ასე გეტყვით. ადამიანი ესე იგი დაჭირდა უთო რა, წაულ მეზობელთან და უთოს თხოვ, რომ უთო მომცეს. ხო და რომ გავიდა, ესე იგი ოთახიდან თავის ოთახ გაფუჭებული ხონდა და რომ მიდიოდა ახლა იქ მეზობელთან, გზაში ფიქრობს, ახლა მივალო. ისაო გამიღებს კარებს, რომ უთო მინდაო რაღაცა ესეთი რაღაცაო, დაიწყებსო, რომ უთო, იციო, როგორ ესე ძვირი ღირსო, გაფუჭდებაო, ისაო, ესაო და რაღაცა ამ ფიქრში არის და მივიდა და არეკა და იმან კარები გავღო და წადი შენი უთოც და შენი ყველაფერიცო და წამოვიდა უკან. ანუ იმ ადამიანმა ვერც კი გაიგო რაში იყო საქმე. რაც ხანდახან ჩვენ ასე მოგდის აგვეკვიატება რაღაცა, ხო? და ჩვენ გონია რომ ესე იგი რომ მივდივართ გზაში უკვე ყველაფერი გათამაშებული, რომ მივედით უკვე შედეგია ისა რომ შენ არ ჭირდება შენი არაფერი და წადი წაეთრი. ხო და ამ დროს საერთოდ იმ ადამიანს არც უფიქრია ასეთი რაღაცა, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა პირიქით შინაგანად ადამიანებზე კარგი ვიფიქროთ და როცა რამე გვინდა თუმცა ფელად მივიდეთ უთხრათ და უთო გინდა თუ ცხონება გინდა ყველაფერს თავისი ფორმა ხო თუ მიხვედი იქ წადი შედიო უთხარი რაღა უნდა მიიღო მერე და თუ მიხვედი იქა და სიმდაბლით სიყვარულით ერთგულებით რაღაცა კი მიიღებ რაც გინდა ხო ესეთია ცხოვრება და ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ ამ პარტნიორობას აქვს ისეთი თვისება რომ შენ შეიძლება აი რაღაც წყობში რო არის სამხედროები რო დგანან და მიდიან თქვა და აი რაღაცა მიმართულებით ხო აი ესე ერთი იყო კიდე ლონდონში იყო ისა რა ქვია ვირთხები მომრავლდა ვირთხები და რა ვქნათო და ესე იგი ამ ვირთხებს როგორ ეს კატები და ეს ვეღარ შვერია და რა გავაკეთო და ოჩი გაუკეთო და მოტორიანი ვირთხა გააკეთეს და აქოქეს და ამ ვირთხების წინ წავიდა და ეს დანარჩენი ვირთხები დაეწყენ ემით რა ქვია წყობრად და ყველა ჩახტა იმაში თემზაში დინარეში და იქ ჩაიქცე ანუ ესე ადამიანები ხანდახან როგორა რა ვირთხები ვითვარ ვიღაცა დაგვიდგება ყოჩი რაღაც ისულელებს გვევდება და ესე წყობრად დავეწყობთ და მივდივარ ჯოჯოხეთში და გონია რომ ეხლა აქ ამ პარტავნებაა პირდაპირ თავში თავარი არის ამ პარტავნება რომ შენ ესე იგი შენ გონია რომ შენ იცი ისეთ სიმართლე რომ არავინ არ იცის მეტყვა და როცა ვინმე რამეს გეუბნება შენ არა შენ და ამნაირი ხალხი რომელიც ამბობს რომ თითქოს და ესე კრიტიკული აზროვნება ასე შემდეგ წყობრად არიან დაწყობილი ვიღაცების მიმართ რომლების მიმართაც არის კრიტიკული აზროვნება გამოსაყენებელი თუ თქვა იქ ფულიანია ან სადღაც ოკეანის გაგმა ცხოვრობს ან სადღაც ჩრდილოეთით ცხოვრობს ან სადღაც დასავლეთით ცხოვრობს და იმან გითხრა რომ ესე გააკეთე შენიანი რომ გეუბნება რომ ასე არ გააკეთო არა ის რომ გეტყვის გააკეთე იმას გაყვები ბრმად და ამბობ რომ კრიტიკული ხარ და ამ დროს კრიტიკული როგორ ხარ შენ ყველაფერს იმას ჭამ რასაც გაჭმევე საიდანღაც და შენი ხალხისგან არაფერს არ ღებულობ როდესაც შენ ამას გეუბნებიან რომ აი არ მოგწონს ესე რომ აკეთებ გვინდა რომ ასე იყოს ხო ხალხი თავისთვის ახლა შენ ვინც გარშემო ყავს იმათან ურთიერთობის შედეგად რამდენი რამე ხდება კარგი და როდესაც შენ ვიღაცა თავის ინტერესებში გიყენებს და შენ ამას დაკავშირებაც კი არ გინდა რა უნდა გააკეთო მაშინ ასე აპარტავნება ყველაფერი ბრმავდები და გგონია რომ შენ ყველაფერი იცი და ამ დროს აღმოჩნდება შენი ამ უაზრო აპარტავნებით ვიღაცა თამაშობს და გაგაგდებს ისეთ ბრძოლაში რომელიც ბრძოლაც არის პირდაპირ შენი სულის საწინააღმდეგო ეს ვითარება გვაქვს ჩვენ საქართველოში დღეს
ხო ზოგს მოტორიანი ვითხაჭირდება ზოგს კიდე ესე იგი ცოტა ესე იგი გამოფხიზლება და ასე შემდეგ რომ რაღაცნაირად დავეწყოთ სწორად და უფლის წინაშე ვიყოთ და არა ვთქვათ წყობრით მოსიარულე რაღაც დაშტამპული ერთნაირი ტიპები სადღაც მიმავალი გაუგებრობაში აი ეკლესიას აქვს ხო აგინებენ ეკლესიას ხო ლანძღავენ ეკლესიას აქვს ეს თვისება ყველა ადამიანის მიმართ ინდივიდუალური მიდგომა არის ყველა ადამიანი უფლისათვის ძვირფასია არც ერთი ადამიანი არ არის გადასაგდები და არავის წყობში უფალი არ აყენებს ყველას ეუბნება რომ ვიწრო და ესე იგი პეკლიანი არის ის გზა რომლითაც შენ უნდა იარო და შენი განსაცდელები შენი დასათმენია და თუ რამეში გინდა რომ მე გამოგადგე მოდი თავი დახარე და მოდი ჩემთან და მე მოგეხმარები ყველაფერში აი აქ არის უფლის სიდიადე და დიდება და ამიტომ როდესაც ჩვენ აი პოლიტიკურ მიმართულებაში გადაყვანს ეკლესიური ცხოვრება როცა ჩვენ გვინდა რომ აი პოლიტიკურად მოვაწესრიგოთ ჩვენი პატრიარქი დავსვათ ჩვენი დამთავრები ყავდეს ჩვენი ასე ვიცი ღმერთი აღარ არის ჩვენი პატრიარქი რას ნიშნავს უფალს ვინც უნდა ის უნდა იყოს ხო და არის ეს პატრიარქი რომელიც დღეს არის უფლის ნება ხო ამდენი ხანი ეს ადამიანი არის ჩვენს გვერდით და ამდენ კეთილ საქმეს აკეთებს შენ ვიღაცა გინდა მის მაგივრად დააყენო იმიტომ რომ ვიღაცა ჭირდება საქართველოში ეკლესიის სხვანაირი მიმართულებით წაყვანა პოლიტიკური მიზნები აი მეტი არაფერი და რა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში დავდგეთ ჩვენ მამაზე უარი ვთქვათ და შენი ამ პოლიტიკური მოსაზრებების მიხედვით ვიმოქმედოთ და ვიყოთ და თან ამ დროს ესე იგი მოტორიანი ვერცხლის ვარიანტში ვიღაცებს დაგვიყენებენ და სადღაც უფსკულში მიგვაქანებენ ამ ადამიანებს და მე პროცენტებს ვითვლით ვინ რამდენი პროცენტია რომელ ესე იგი დინარეში ჩაიყრება ერთი იქით ეკაჩება ერთი იქით ეკაჩება ერთი იქით და უფლისაკენ ვინ არის უფლისაკენ აი ეს დავინახოთ და უფლისაკენ ის არის ვისაც თავი კი არ გონია რაღაცა ის არის ვინ თავს დახრის ღვთის წინაშე და უფალო რა არის შენი ნება იკითხავს და მოქმედებს ისე რომ ღვთის წინაშე მართალი იყო და სიმართლე და სიყვარული აი ეს არის და ამიტომ ჩვენ რატო უნდა ვაკეთოთ ის საქმე რომელიც ისათვის სათნოა იმიტომ კი არა რომ ჩვენ მაგრები ვართ ახლა როგორც უფალი გვადრევს ძალას და ვაკეთებთ არამედ იმიტომ რომ სასუფეველში ჩვენი სახელი ჩაიწეროს ამისთვის ვაკეთებთ სასუფეველში რომ ჩაიწეროს ძალიან დიდი ღვაწლი უნდა ადამიანს მაგრამ თავით რომ ამას ვერ გაწევს ხო ვიცი ამიტომ უნდა დახაროს თავი შენდობა თხოვოს უფალს თხოვოს შეწევნა გააკეთოს ის საქმე რომელიც საქმისათვის სათნოა და ეს ყველაფერი და ახლა ვიღაცამ კითხავს რა უნდა გავაკეთოთ და როგორია ის საქმე როგორიც სათნოა შენ სინდის კითხე იმ მომენტში როდესაც შენ რაღაცას აკეთებ და როცა გადაწყვეტილებას ღებულობ უფლის წინაშე რამდენად ხარ მართალი ამაზე იფიქრე და მაშინ მიხვდები რას აკეთებ და არა ისე რომ რაღაც მე ახლა რეცეპტებს ვერავის ვერ დაურიგებ რომ ახლა შენ ასე უნდა გააკეთო შენ ისე უნდა გააკეთო შენ უფალმა მოხდა გონება და სინდისი ამისთვის და თავისუფალი ნება რომ აერჩიო სიკეთე და თან კიდე წმინდა წერილში და ეკლესიურ სწავლებაში მოცემული პირდაპირ როგორ არის სწორი მოქმედება ქრისტიანისა შენ თუ ამას უგულებელყოფ და გინდა პირდაპირ გაიგო როგორია ღვთისნება აი მე ახლა გიცხადებ რომ ღვთისნება ეს არის როგორ გეუბნები ამას ვერ გეუბნები იმიტომ მე როგორ გითხრა შენ ღვთისნება ეს არის შენ თვითონ უნდა დაინახო ღვთისნება შენ მოქმედების წინ როცა გაიაზრებ რას აკეთებ მაშინ და თუ მაინც და მაინც გინდა რომ მოთვრისგან მიიღო ლოცვა კურთხევა მაშინ წინასწარ გადაწყვეტილი კი ნუ გაქვს რომ ამას ვაკეთებ და მოძღვართან მივალ და თუ არ მაკურთხებს მაინც გავაკეთებ ძირითადად ასე ახო არამედ რომ მიდიხარ მოძღვართან თხოვე უფალს რომ მოძღვრის პირით ათქმევინე მას რა არის ჩემთვის სასიკეთო და შენ თვითონაც გაემზადე იმისთვის ნებისმიერი გადაწყვეტილება მისაღებია ოღონდ ეს მონობაში კი არა უფლის წინაშეა შენ რომ ეკითხები
ყველა მოძღვართან კი არ უნდა მიხვიდე იმასთან, ვისაც ენდობი. იმასთან, ვინც შენ ესე იგი წაგიწვა შენ ცხოვრების ძალზე შედეგი მოგცა ხო სულისთვის. იმას უნდა შეეკითხო თორა. ეხლა როგორ არის? იმას რო ეკითხები და ის გეუბნება, არა, წახვალ მერე და ვიღაცას ეუბნები სხვას, იმიტომ რომ ისიც მგდელი ან ეპისკოპოსია, მიდიხარ იმას ეუბნები. ახლა მე როგორ გავაკეთო და იმას შეიძლება სხვა რამე გითხრას. მე კიდე წახვალ და სხვა სანამ ისეთ რამეს არ გეტყვია, რაც გაწყობს, მანამდე ყველას ეკითხები, მერე მიდიხარ და მოწყარს ეუბნები, აი შენ ასე მითხარი. იმან ასე მითხრა და რომელი ხართ ახლა მართალი? რომელი არის ღვთისნება? თქვენ როგორ ფიქრობთ, რომელია ღვთისნება? პირველი. ღვთისნება ის არის, როდესაც შენ ილოცებ და შენ მოძღვართან მიხვალ და თხოვ მას აუხსნი ყველაფერს, რა სიტუაციაც არის და თხოვ დახმარებას, რომ აი როგორ მოვიქცე, შენ როგორ მირჩევ და რაღაცა და ამ დროს უფალს მიენდე, თუ თქვა გინდა ისაგან პასუხი მოგეცეს, მიენდე უფალს და უფალთან ითხოვე, რომ ღვთისნება გაცხადეს ამ მოძღვრის პირით. აშინ უფალი ათქმევინებს იმას და ეს მოძღვარი არის პასუხისმგებელი თავის სიტყვაზე. თუ ეხლა შენ რაღაცას ერთად გეგმავ მოძღვართან ერთად ისეთ რაღაცებს, რაც თქვენ გაწყობთ თვითონ პოლიტიკურად ან თქვათ რაღაც შენი ინტერესებიდან რაღაცა, მაშინ იმ მოძღვარს არაფერი ღვთისნებისთვის არ შეუძლია, როცა შენ მასთან ერთად რაღაცებს გეგმავ ისეთ, რაც თქვათ მიწიერ მნიშვნელობას ატარებს. აი აქაც არის, ანუ ღვთის წინაშე რას აკეთებ, ესეც უნდა გაიაზრო იმ მოძღვართან ერთად შეგიძლია შენ ამ საკითხის გადაწყვეტა თუ არა და ასე შემდეგ. შეიძლება ისეთი ვითარება იყოს, რომ იყოს საწინააღმდეგო აზრები. ამიტომ რწმენა არის მთავარი. შენ შიგნით გაქვს რწმენა თუ არა. მერე არის საეკლესიო სწავლება აუცილებელი, იმიტომ რომ რწმენის გარეშე საეკლესიო სწავლება არაფერი არ არის. და აქ უკვე არჩევანი შენი ცხოვრების გზაზე მოძღვრის არჩევა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. და იქ ის კი არაა მოძღვართან მიხვიდე, იმიტომ რომ იმასთან მისვლა არის საჭირო. და ჩამოთვალო ის ამპარტავნება, ანუ ის სიას რო კითხულობენ, ამპარტავნება, ისა სიძვა, ქურდობა, ისა რაღაცები ჩამოთვლიან სიას თავის თავზე კუთვნილებითაც არის. აი ესე სიას წაიკითხავს და ესე იგი ამაზე უნდა მიეტევოს და ეს სია რო წაიკითხა რა უნდა მიეტევოს. ის სია ვის მიეტევება? მე ჩავიდინე ეს ცოდვა ამას კი არ ამბობს. აი ჩამონათვალი ცოდვებისა და დამთავრდა. შენ რამე განიცადეს განსათვისთა ცოდვათა გააქვს. მე შენ როგორ ამბობ, რომ მე დავაშავე, ეს დავაშავე, ამას ამბობ, თუ უბრალოდ ცოდვები ჩამონათვალს ჩამოფლი და გონია რომ უკვე ისე გამართლები რა უფლის წინაშე. ამიტომ აი ეს ყველაფერი ეხლა ყველაფერს ვერ იტყვი ერთ ხაჯაგებაში ისეთი რამე რა, მაგრამ მას ჭირდება ყველაფერს გულისხმის ყოფა. ანუ გული უნდა გახსნილი ქონდეს, უნდა წაიკითხო წმინდა წერილი, შენ თვითონ უნდა დადგე და წაიკითხო ერთი თავი სახარება ყოველდღე უნდა წაიკითხო, არ შეიძლება რომ არ წაიკითხო. გარდა ამისა უნდა იკითხო წმინდა მამების ცხოვრებები, უნდა იკითხო სასულიერო ლიტერატურა, ოღონდ შენით მიედმოედები. კითხე მოძღვარს მოგეხმარება, რომელი წიგნი არის უკეთესი შენი სულისთვის ამ მომენტში და ისე და ყოველთვის რაღაცა იკითხე. შეიძლება არ იყოს, თქვა დრო იმისა, რომ თქვა საათი, 2 საათი, 3 საათი. ერთი 15-20 წუთი მაინც ხო გაქვს? წაიკითხე რა. რამე. მე ხლა ძირითადად აი ყველა შემთხვევისთვის კარგია. პატერიკები არის კარგი, აი მამათა ცხოვრებებიდან რაღაცა ეპიზოდები, რომელიც ძალიან ესეთი ჭკუის სასწავლებელი არის კარგი. აი წმინდა მამათა რჩევა დარიგებები. აი მოკლე რჩევები არის, აი სულიერი მდელო არის, ასეთი წიგნი არის, კიდე სხვადასხვა მამების, თქვა, აი მაქსიმე ახსარებელს აქვს 4 ასეული სიყვარულის შესახებ. ხო, თუ შენ კითხვა იცი და ესეთ რაღაცებს არ კითხულობ, მაშინ რას კითხულობ მითხარ.
და რა გაინტერესებს სკანდალები და უაზრობები, ან დაждები დააღებთ და ამ ტელევიზორს უყურებთ დღე-დაღამე ამ ნაგავს იყრის სულში და მე გიკვირს რატო ხარ ცუდად. აი ამიტომ ხარ ცუდად. ამიტომ ვეცადოთ ჩვენ უფალს დაუთმოთ, რომ რაღაც მომენტში რაც არ უნდა ძალიან დატვირთული იყო, გამონახე 5 წუთი, რომ საერთოდ მარტო დარჩე. ამას არ ვამბობ, მე რომ თუ არა გაქვს საშუალება ქუჩაში გახვიდე ისე რომ მარტო იყო, ან ტყეში გახვიდე. ხო, შეიძლება ციხეში იყო და მარტო იყო ის დრო, როდესაც შენ გინდა. კონცენტრირდები შენ თავზე და არაფერს სხვას არ აქცევ ყურადღებას და შენ თავში ძილის წინ არის ხოლმე ძალიან ესეთი მომენტები, სანამ დაიძინებ, აი იმიტომ არის ხოლმე ესე იგი ძილის წინ ხშირად გვირჩევენ ჩვენ პედაგოგებიც კი არა მხოლოდ წმინდა მამები, აი ჩვეულებრივი პედაგოგები გვირჩევენ ხოლმე, აბა მე ვის რა ვარგეო, რო ამოხსილია ჭავჭავად, შენ თავს კითხე ვის რა ვარგეო, ხო? აი ეს მომენტი, იმ მომენტში სანამ შენ რაღაცა აი თქვა უფლის წინაშე უნდა წარდგე ღამეა, ეხლა უნდა დაიძინო დილაზე ადგები თუ არა, არავინ არ იცის. არავინ არ უნდა დაიძინო და დილაზე ადგები თუ არა, არ იცის. ეს განწყობა თუ არა გაქვს, უფალთან ვერ მიყვა. ამ განწყობით დაწეჭ, აი დილის წინა ლოცვა წაიკითხე და შეეცადე რომ დილის წინა ლოცვით შეექმნა ეს განწყობა, რომლითაც შენ თავს გადახედავ რა, აი მე დღეს რა გავაკეთე, რა იყო ჩემი ცუდი ქმედებები, კარგ ქმედებებზე დიდად ნუ გააჩერებ შენ გონებას, იმიტომ რომ ისე შენი თავი დატკბები და მოგეწონება შენი თავი და უკვე ამით შეიძლება დაიღუპო თავი კიდევაც, აი ესეთი ვითარება, ამიტომ ჩვენ რას უნდა ვეცადოთ? ვეცადოთ, რომ უფლის წინაშე წავდგეთ სინანულით, ისე და ვთქვათ, რომ აი მე დღეს ეს შემეშალა, აი ეს არ გავაკეთე, სწორედ დავფიქრე როგორ გამოვახცო. და მეტი არაფერი, ასეთი ცხოვრები შენ განიწვიდა გულს ისე, რომ შენ დაინახავ ღვთისნებას ჩვეულებრივად, აი, როდესაც რაღაცას აკეთებ, ბევრი ფიქრი არ დაგჭირდება ღვთისნებაა თუ არა. ისევე ჩანს ღვთისნება, რომ სინდისი თუ თავისუფალი გაქვს, სინდის თუ აქვს საშუალება განკარგოს შენი თქვათ მოქმედებებით, მაშინ ის სინდისი აქტიურობს და გაჩვენებს სად არის სიმართლე და როდესაც შენ ცდილობ სინდისით ჩაწიხლო, მაშინ უკვე იმ სინდის უკვე აღარ აქვს საშუალება და იგონებს 1000 რაღაცებს გამოსავლებს, რომ ოღონდაც რაღაცა ესე იგი და ამის მერე იწყება ნევროზები, როცა ჩაწიხლავ სინდის იმის გამო რომ ცოდვაში ხარ, იმის გამო უკვე იწყება 1000-ნაირი განსაცდელები ადამიანის ცხოვრებაში და ის სინდისი ვეღარაფერს ვერ შეება და გადადის ნევროზში და ნევროზი გადადის ასეთი ავადმყოფობები ქვია ფსიქოსომატური ავადმყოფობები, როდესაც შენ ფიზიკურადაც ავადდები იმის გამო რომ ფსიქიურად არა გაქვს ნორმალური ცხოვრება. აი ესეთი მომენტი. ამიტომ მე რაღაცას უნდა დავაკვირდე და თუ გვინდა უფლის წინაშე დგომა, ლოცვა და შინაგანი გულის შემოსვლილი და შენდობის თხოვა და ნუ დანარჩენი რაც ეკლესიური წესია. ოღონდ არა ფარისეულად, არამედ გულწრფელად და ყველაფერი გამოვა. მე თქვა დაგლოცოთ შემინდეთ რა ვიცი თუ ვინმეს რამე გაწყენით ან ჩემი სიტყვით რაღაც ხანდახან ბრაზდებიან ხოლმე, მე რომ რაღაცას ვიტყვი თავის თავზე მოიგები და ეს მე ჩემზე თქვა და რატო თქვა. არ ვამბობ არავისზე, ვამბობ ზოგადად. ხო და ვინც მიიღებს მისთვის კარგია, ვინც არ მიიღებს, ეხლა რა გავაკეთო? მაშინ თვითონ ნახოს გზა როგორ შეიძლება უკეთესი გამოიყენოს თავისთვის. ნუ შედეგადაც მე ვნახოთ ჭიჭილებს შემოდგომაზე ითვლიან და ეს დათვლა რომ მოხდება, მე უკვე ნუ ხანდახან გვიანია ხოლმე, როდესაც უკვე გადადგმული გაქვს რაღაც ნაბიჯები და მე უკვე გადმოდგმა აღარ შეგიძლია, პრობლემა არის, ამიტომ ჯობია დროზე, როდესაც შენ გირჩევენ რაღაცა ისე სწორად გააკეთე, ხო, დაუკვირდი იმას, რატო გირჩევენ. წრები არიან თუ შენთვის ფიქრობენ და შენთვის კარგი. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ და ღმერთმა ძალა და მშვიდობა და კეთილდღეობა მოხდეთ. დედა ღვთისმშობლის ხატის წინაშე ახლა ჩვენ ჩავატარებ პარაკლისს და შემდეგ უკვე მიბრძანდება ხატი ზემო სვანეთში, მესტიაში მიბრძანდება
და იქ იქნება ერთი კვირის განმავლობაში. თუ ვინმე ახლა იქავა, ძალიან კარგი და თუ ვერავა და აგერ ეს ხატი აქ არის და კიდევ ეცადეთ, აი ცოტა ხანი კიდევ გვაქვს რო და ესე იგი მის წინაშე ლოცვითა და ვეტრებით გულწრფელად წარდეთ და მოგცემ ძალას. ვერთმა და ჩვენთან არ ხმეთ.